გამარჯობა, როგორ ხართ? დღეს უმრად ყავს პატარა თინეიჯერი ანანო, ანუ მე. რადგან ეს დღევანდელი ვიდეო იქნება იმაზე თუ რას ვხატავდი დაახლოებით 13-დან 18 წლამდე. როგორც იცით, წინაზე გადავიღე ვიდეო რას ვხატავდი ბავშვობაში. და მქონდა ამაზე გაკეთებული ჩემი რეაქცია, მაგრამ იმ ვიდეომ ძალიან დაგაინტერესეთ და ამიტომ გადავწყვიტე რომ მენახებიდან თქვენთვის მოზრდილასაკში ცრაებს ვხატავდი. ხო და იმედია ეს ვიდეოც მოგეწონებათ. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, არ დაგავიწყდეთ და ლაიქება, იმიტომ რომ ესე ძალიან მეხმარებით და უფრო მეტი ადამიანი ნახულობს ჩემს ვიდეოებს. ხო და კიდევ შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, იმიტომ რომ ამ კვირაში არის უფასო და შემდეგ კვირებში შეიძლება გაწვირდეს. ხოლმე გამოიწერეთ. ძალიან დიდი მადლობა წინასწარ. თუ გაინტერესებთ ჩემი ფოტოები, შეგიძლიათ გამომიწეროთ Instagram-ზე ან მოკლე-მოკლე ვიდეოები შეგიძლიათ გამომიწეროთ TikTok-ზე და აუცილებლად დაემატეთ ჩემს Facebook ჯგუფს, სადაც თქვენ აზიარებთ თქვენს ნახატებს. მოკლედ ბევრი რუ არ გავაგრძელოთ. დავიწყოთ, ხო? მოკლედ 13-14 წლის ასაკში უკვე დავიწყე სხვადასხვა საღებავით ექსპერიმენტები და უკვე აღარ განახებთ რას ვხატავდი ფურცელზე და გადავიდეთ იმაზე, თუ რას ვხატავდი ტილოებზე. და ჩემი პირველი ნახატი ტილოზე არის აი ეს. ხო და ეს ნახატი რომ დავხატე, თეთრი ზეთი საღებავები აღარ მეყო და ავდექი მე ჯიგარმა და გადავატარე გუაში. და აი აქ ხედავთ, ახლოდან გადავუღებ სურათს და განახებთ როგორი დამსკვდარია საღებავი რა. მოკლედ ეს არის ჩემი პირველი ტილო ზეთი საღებავებით და საერთოდ არ მომწონს, მაგრამ წლები რომ გავიდა, ვიფიქრე რომ მოდი ჩემს პირველ ტილოს შევინახავთ ხო და მაგით აღარ გადავღებ, თორემ ეს ვერ გაჩერდებოდა ცოცხალი აქამდე. მაქვს ესეთი ტილო, რომელიც სხვათა შორის ძალიან ბევრს მოეწონა, იმიტომ რომ არის ლურჯი და ხავს რატომღაც უყვარს ლურჯი ფერი. მოკლედ ამ ტილოზე სულ სხვა რაღაც დავხატე, ზეთის აღებავებით, მაგრამ ის რაღაც საერთოდ არ მომეწონა და ავდექი და მთლიანად ტილო გადავღებ ლურჯად. მეთქი ბარე მარ გავაფუჭებ, რაიმეს დავახატებ მეთქი რა, ეს დავახატე. და რატომღაც ყველას ძალიან მოეწონა ეს ნახატი და გამაფენაზეც ჰქონდა გატანილი და ყველა ფიქრობდა რომ ვაუ, ამ ნახატის უკანონო მხელა წუხრი იმალებაო ისაო, ესო ყველა მოსგობდა რაღაცა თავისთვის. და მე კიდე იქ დგავარ გაყურსული და რო ვიცი რომ გაფუჭებულ ნახატზე მაგ დახატული ეს ყველაფერი, მაინც ვიღებ კომპლიმენტებს, რომ კი, უუ, ისეთი ღრმა აზრი ჩავდე მაგ ნახატში. ეს ნახატიც გაფუჭებულ ნახატზე მაქვს დახატული. ანუ ზოგადად ტილოს მუღამ ის არის, რომ თუ რამე არ მოგწონს, შეიძლება გადაახატო ზემონა, რა პრობლემაა. ხო და ესეთ რაღაცებს გადავახატებდი ხოლმე და მე ესეთი რაღაცები უფრო მომწონდა ვიდრე ის, რაც გავაფუჭე. ეს მომეწონა მე შესაძლოა და არაფერი არ გადავახატე ზემონან და ეს ბუზები და რაღაცები ძალიან მომწონს ჩემი ხელწერა. მე ქრონოლოგიურად არ გაჩვენებს ნახატებს და იმედია ხვდებით, ხო? ზოგი მაგ 13 წლისასაკში დახატული, ზოგი 15, ზოგი 16, ზოგი ზემოთ და ასე შემდეგ. შემდეგი ნახატი არის ეს. მედია ხედავთ. ეს ნახატი სხვათა შორის ძალიან მომწონს. რა ვიცი, რაღაც ისეთი 7 განწყობა მოაქვს. სოგადად ჩემი ნახატებისადმი ვარ ძალიან კრიტიკული და იშვიათად მომწონს ხოლმე რომელიმე ჩემი ნახატი, ხო და ეს ერთ-ერთი ნახატია რომელიც მომწონს ჩემ ბავშვობის. წინა ტილოები რაც განახეთ იყო დახატული ზეთის საღებავებით. ეს არის ცოტა მოგვიანებით დახატული, აი ეს ნახატი. და არის დახატული უკვე აკრილით და თუ შეამჩნევთ აკრილით ხატვისას ცოტა უფრო ცოცხლდება ხოლმე ფერები რა. აი ზეთის საღებავებით რაც მაქვს დახატული განახებთ რომ ვიხვდებით რომ რაღაცნაირად დაბურული ფერებია და აკრილი უფრო ცოცხალი და ცინცხალი ფერებია რა. ფერების კუთხით ესეც მომწონს. მე მგონი ესეც რაღაცას გადავახატე, არ მახსოვს ზუსტად. ეს ნახატიც რაღაცას გადავახატე ზემოდან. უყოდ რას გადავახატე, არ მახსოვს. არის თქმა მიდო და არ ვიცი, მაგრამ თვალები, არეული სახეები და ქაოსი დღემდე მიყვარს. არ ვიცი ვინ არის, მაგრამ ზეთის აღებავით მაქვს დახატული და ლამაზი გოგოების ხატვა როგორც ჩანს ყოველთვის მიყვარდა და აქ ხელიც მაქვს მოწერილი და მთელი ცხოვრება ფიქრობი როგორ მომეწერა ხოლმე ხელი. ხარას ვიწერდი, ხარას, ხარას. რამდენი ნახატი მაქვს და სულ ყველა სხვადასხვა რაღაცა წერია, ან საერთოდ არ აწერია რა. რამდენიმე წლის წინ ჩამოვყალიბდი რა მინდოდა ჩემს ნახატებზე დამეწერა და მაგის მერე რაც მაქვს დახატული, იმაზე სულ ერთ და იგივე მაქვს მიწერილი და მანამდე ესე ვექსპერიმენტობდი ხოლმე და ხარას ვაწერდი, ხარას. ხო და ეს ნახატი მომწონს შინაარსობრივად იმდანად არა, რამდენადაც ფერებით რა, ფერებით ძალიან მომწონს. შემდეგი ნახატი არის ისევ ზეთის საღებავებით დახატული, ისევ გოგოები. ფერებს თუ ამჩნევთ, არის საკმაოდ დაბურული, როგორც გითხარით რა, რაღაცნაირად ცინცხალი მწვანე და სტაფილოსფერი კი არ არის. არა, უფრო რაღაც არეულია ფერები რა, იმიტომ რომ ზეთის აღებავს ეგ აქვს, რომ მელაშრება და თუ აურიე ფერები, მე ერთმანეთში იდიყრება რა. ზეთი გამოვიდა, მაგრამ რატომღაც ეს ნახატი მომწონს. არ ვიცი რატო. ალბათ იმიტომ რომ 14 წლისასაკში მაგ დახატული ან 15. და იმ ასაკისთვის ჩემი აზრით ნორმალური ნახატია. და ისედაც რა ლამაზი გოგოებია რა. ლამაზი გოგოების მომწონთ. ჩემი შემდეგი ნახატი რომელიც ასევე ძალიან მომწონს და შედარებით უფრო პატარა ასაკში მაქვს დახატული არის აი ეს.
და იმის მიუხედავად, რომ მაშინ დიდი დავიწოდი განლაგება და სივრცის გამოყენებაზე სიერად და შუბზე როგორ დადის კატა, წარმოგინე არ მაქვს. ფიქრობ რომ ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ნახატია ეს ბავშვობის. ეს მართლა პატარაობაში მაქვს დახატული და რო დაგპირდით, რომ ჩემს რომელიმე ნახატს გავაუმჯობესებდი, ეგეთ ჩელენჯს გავუკეთებ ჩემს თავს და ვფიქრობ რომ აი ამ ნახატს დავხატავ უკვე ამასაკში 10-12 წლის შემდეგ და ნახოთ რა გამოვა რა, იმიტომ რომ ერთ-ერთი საინტერესო ნახატია ჩემი აზრით და რაღაც აუცილებლად გამოვა. იდეურად ძალიან მომწონს რა, ეს გოგოც ძალიან მომწონს, კატები მომწონს. Убрал ეს კატა ზემოდან არ უნდა იყოს ნამდვილად. Ну ცოტა ჩრდილები აკლია, ცოტა ის, ცოტა ეს, მაგრამ ჩელენჯს გავაკეთებ აუცილებლად და გადავიღებ აი ამას, როგორ დავხატავ ახლა ამასაკში. ჩემი შემდეგი ნახატი, თვალი, სისხლი, შვილი, ონისე. Ну ესეთი რაღაცები ყოველთვის მომწონდა, დღემდე მომწონს, არაფერი არ შეცვლილა, უბრალოდ ახლა უფრო რეალისტურ თვალს დავხატავდი და უფრო რეალისტურ სისხლს. Ну ჩემი ფსიქოპატური ხასიათი დღემდე არ შეცვლილა. ჩემი შემდეგი საყვარელი ნახატი ესეთი რაღაც არის. შეიძლება ესეთ ფანაიად დავხატო ახლა. ან ეს დავხატო ან ის კატებიანი გოგო. დამწერეთ კომენტარებში თუ შეიძლება რომელი უფრო გაინტერესებთ, რომ დღეს შევცვალო რა, რომელი გადავაკეთო 24 წლის ასაკში. ეს თუ ის წინა კატებიანი გოგო კომენტარებში გელოდებით აუცილებლად რა. ამ ორს იმით ვირჩევ, რომ პერსონაჟია საინტერესო, რაღაც თავის თვალებიდან გამომდინარე, იქ კატები, აქ სოკოები, მოკლედ რა, ესეთი რაღაცები ძალიან მომწონს და თქვენი აზრით, რომელიც გადაკეთებას ჯობს. ხო ისე კიდევ შეგახსენებთ, რომ ეს ვიდეო დაალაიკოთ, იმიტომ რომ ეგრე ძალიან მეხმარებით და ჩემი არქის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. ხშირად შეგახსენებთ ხოლმე ამას, ვიდეოს ბოლოში გეტყვით, მაგრამ არ დაიზაროთ რა, ძალიან გამიხარდება თუ გამოიწერთ. ზოგადად ბავშვობიდან ხატვისას მივხვდი, რომ მომწონდა ადამიანების ხატვა, ხო პორტრეტების ხატვა კი არ მომწონდა. უბრალოდ რაღაცა პერსონაჟების ხატვა მსიამოვნებ და უფრო მეტად ნაკლებად პეიზაჟების რა. და დროთა განმავლობაში აღმოაჩინე, რომ ადამიანების ხატვა კი არ მომწონდა, მომწონდა სხეულის რაღაც ნაწილების ხატვა და სცენარების, წერების და ასე შემდეგ რა, რაღაცა ესეთი მიქსი მომწონდა ხოლმე დღემდე. ეგ არის ჩემი სტილი, ჩემი აზრით. დროთა განმავლობაში მაინც ექსპერიმენტობდი ხოლმე და ეს არის ერთ-ერთი ექსპერიმენტის შედეგი. ესეც სხვა რაღაცაზე გადავხატე, რომელიც წინა ნახატი არ მომეწონა და დავხატე ტყე. ბებეჩემი მთხოვს ხოლმე, რომ რაღაც ყვავილები დავუხატო, ბუნება, მთები, შვლისნუკრები, ჩანჩქერები, წყაროები და მეთქი, "კაი, აჰაბებო, ეს შენთვის თქო რა, რაღაც სიმწვანე, მაგრამ არ ჩამოუკიდებია კედელზე რა, ტობებო, რა დაუწუნე ამ ნახატს?" და სხვადასხვა ბებიაჩემს ის ნახატები აქვს ჩამოკიდებული კედელზე, რომელიც ყველაზე მეტად მეზიზღება და არც არასდროს არ განახებთ იმ ნახატებს, იმიტომ რომ უბრალოდ ცხვენი ჩემი ნახატული როა რა. ხო, ეს ინტრიგა, ინტრიგა. წინა პეიზაჟი ხო არ მომეწონა, მაგრამ აი ეს მომწონს. ესეც ხო ვითომ პეიზაჟია, მაგრამ ეს პეიზაჟიც არ არის რა, ანუ რეალისტური პეიზაჟი არ არის, უფრო რაღაცა ფერებია და რაღაც საინტერესო განცდა მოაქვს ჩემთვის და საინტერესო მუხტი. და სხვათა შორის ეს საღებავები, მაჩუკა, გამომიგზავნე ერთმა გოგომ უკრაინიდან, თვითონ ქონდა კომპანია, რომელიც საღებავებს ამზადებს. ხო და ის გოგო გავიცანდი რაღაც პროექტში და რო გაიგო რომ ხატავდი, მე რო წავალ სახლში აცილებლად გამომიგზავნე ჩემს საღებავებს. ხო და იმ საღებავებით მაქვს ეს ნახატი და ხატული და რაღაცნაირად იმ ადამიანს მახსენებს რა და კარგ პერიოდს და კარგ მოგონებებს. შესაბამისად რაღაც საყვარელი ნახატია ჩემთვის ერთ-ერთი. ესეც 14-15 წლის ასაკში მაშინ ძალიან მომწონდა ხოლმე ლეონიდ აფრემოვი და მისი გავლენა იყო ალბათ ეს ნახატი ჩემი აზრით. ფერები ჩემია, მაგრამ ტექნიკა არის უფრო მისი, თუმცა მალევე მივხვდი, რომ ეს სტილი არ იყო საჩემო და შევეში, თუმცა ნახატი თვითონ საინტერესოა ჩემი აზრით. აი ეს ნახატი არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ნახატი, იმიტომ რომ ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ადამიანი მყავს დახატული მაშინ ოღონდ რა და რაღაცნაირი კარგი განწყობა მოგვჭირ, ერთი ფერები მომწონს ძალიან. იმის მიუხედავად რომ აქაც სივრცე ნაკლებად მაქვს ათვისებული და რაღაც ორგანზომილებიანი ნახატია 15-16 წლის ასაკისთვის, ჩემი აზრით ფერებია ძალიან კარგი რა. მოკლედ ეს ნახატები მქონდა შენახული კარადაში ძალიან დიდი ხნის წინ და მართლა არ მახსოვდა რა მქონდა დახატული, ფოტოებიც არ მაქვს და ამ ვიდეოსთვის მოვიღეს ყველაფერი თქვენთვის საჩვენებლად და რატომღაც კარგი განწყობა მოიტანა რა, იმ გამახსენდა ხოლმე მაშინ, რას ფიქრობდი ხატვის დროზე ის ეს და რავი თქვენც დამიწერეთ ხოლმე რას აქცევთ
ხატვის დროს ყურადღებას რაზე ფიქრობ, რას ნიშნავს თქვენთვის მხატვრობა და ზოგადად როგორი ცლებით ენერგიისგან ან ასე შემდეგ რა. შემდეგი ნახატი არის აი ეს. და ამ ნახატში უკვე იგრძნობა რომ ვიზრდები, ცოტა ვცდილობ რომ რაღაც ჩუქჩდილები დავამუღამო. ხოჭოები ძალიან მომწონს, მოკლედ ვეცადე რომ ქანდაკება დამეხატა. ეს ნახატი ფერების გამოც და იდეურადაც ძალიან მომწონს და ზუსტად აი ამ ნახატიდან იწყება ჩემი გაზრდა და განვითარება. და შემდეგ ვიდეოში უკვე აუცილებლად განახებ ამ ნახატის შემდეგ რაებს ვხატავდი და როგორ შეიცვალა ჩემი სტილი. მოკლედ, სულ ეს იყო ამ ვიდეოსთვის. ძალიან ასე არ მინდა რომ გავწელო ეს ვიდეო. უბრალოდ მინდოდა რომ თქვენთვის მეჩვენებინა რა ვხატავდი, როგორ ვითარდებოდი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მწერს ხოლმე რომ აუ მე ხაზის გავლებაც არ შემიძლია. და ანუ გავავლებ ხაზს, შენც ის გააკეთე რა შეიძლება ხო და ნელ-ნელა ხაზის გავლებასაც ისწავლე. და ამ თავარი არ არის ის რომ მე ზამენს რაღაც სასწაული შექმნა, თავარია რომ ისე ამავნო პროცესით დატკბე, დაიცალო ენერგიისგან და იყო უფრო შემოქმედებითი რა. მოკლედ ძალიან ის რომ აღარ გავწელო ეს ვიდეო, დალაიქეთ, 2000 ლაიქზე თუ ავა ჩემს უახლეს ნახატებს განახებთ, იმედია ისინიც მოგეწონებათ და აუცილებლად გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ ძალიან დიდ სტიმულს მაძლევთ ეგრე და სულ მინდება რომ ახალ-ახალი ვიდეოები გადავიღო. გამომიწერეთ სხვა სოციალურ ქსელებშიც თუ გინდათ. ყოდა კოცნით გეხვევით და აბა ჰე.